მე ვსწავლობდი ინტერაქციული დიზაინის ფაკულტეტზე, სულ სამი ფაკულტეტი ქონდა, software engineering-ი, product management-ი და interaction design-ი. პირველ კურსზე როდესაც ვიყავი, ანუ Code-ის პარტნიორი არის Porsche AG, გერმანული Porsche. და ანუ იქ მოკლედ პრობლემა არ არის, ყოველი სემესტრის ბოლოს მოდიან ხოლმე Porsche-ს, ან ზოგადად რა ვიცი, შეიძლება Puma იყოს, ან Adidas-ი, ან T-Mobile ან რაღაცა და რაღაცა პრობლემები აქვთ მოკლედ ამ კომპანიებს, ისევე როგორც ნებისმიერ დიდ კომპანიას და აგერ ანუ ჩვენი პარტნიორია, დეველოპერი დაჭირდათ, მოვლენ აგერ ნახავენ ვინაა კაი ისა სტუდენტი და მერე იმათ დაუწყებენ რეკრუტირებას, რომ ჩვენთან წამოდი და სპეციალური focal point-ი, არ ვიცი ქართულად, საკონტაქტო პირი არის უნივერსიტეტში, რომელიც აი ამ თემებს აგვარებს რა, რომ ანუ Porsche მოვიდა, გვჭირდება დიზაინერი, აი ეს არის სია რა, ესენი არიან მაგარი ტიპები, რაღაცა პრეზენტაციებს აკეთებენ, რაღაცა აქტივობა აქვთ სოციალური და აი ამას გირჩევთ რა, კაი ტიპი არის, რაღაცა ნიშნებიც კაი ყავს და ასე შემდეგ და მერე Porsche მოდის და შენ გეუბნება რომ მოდი აი ეს პრობლემა მაქვს და მოგვიგარე.